დაცული. ამისთვის ჩვენ ორი რამ დელეგაცია ყავს ჩვენი ბევრია ეფექტური, საქმიანი, პროფესიული შეხვედრა და პირველივე დღიდანვე, როცა ეს ორგანიზაცია ჩამოყალიბდა მტყერი გუნდის შესახებ. რომლის ნაწილიც გამოვაცხადეთ და მოდელები, რაც ცხადდება მუნიციპალიტეტის მხრიდან და რაშიც ესეთ პირობებში ჩვენ მაქსიმალურად წუთი მოგვესალმება და იქნება განსახილველი და შესაჯერებელი სექტორები, შეგვიძლია სექტორული შეხვედრა. ინტერესთა გამოხატვა გამოცხადდება. ხშირ შემთხვევაში ბევრს საუბრობენ თითქოს მშენებელი ხარჯშენებლობაზე, ვაცხადებთ ინტერესთა გამოხატვას. აქაც დოკუმენტი. განვიხილეთ ყველა აქტუალური საკითხი, ის პროექტები და პროგრამები, რომელსაც ბიზნეს სექტორი ახორციელებს. ყველაზე მთავარი მოთხოვნა ბიზნეს სექტორის მხრიდან ეს არის ადმინისტრაციული პროცედურების გამარტივება, რაზეც ჩვენ, რასაკვირველია, მუშაობა უკვე დაწყებული გვაქვს. კერძოდ, ბიზნესთან დაკავშირებული კონსულტაციები ჩვენთან ერთ სივრცეში იქნება და ამისთვის უკვე არსებობს ჯგუფი, რომელიც სხვადასხვა სამსახურის წარმომადგენლებისგან შედგება და უწევს ბიზნეს კონსულტაციას. მეორე, რაც სულ რამდენიმე დღის წინ დავნერგეთ ჩვენ და ვხვეწავთ მოდელს, ეს არის ერთი ფანჯრის პრინციპი. კერძოდ, ბიზნესის მხრიდან შემოსული პროექტი მხოლოდ ერთ სამსახურში გაივლის და ამ ერთი სამსახურის მეშვეობით შიდა პროცედურებს ეს სამსახური მოუწესრიგებს ბიზნესს, რათა მას სხვადასხვა სამსახურებში არ მოუწიოს ამ პროცედურების გავლამ და გაუმარტივდეს დედაქალაქის მერიასთან ურთიერთობა. ჩვენ მაქსიმალურად ბიზნესის გვერდში ვიქნებით იმისათვის, რომ ბიზნესმა აკეთოს საქმე, დაასაქმოს ადამიანები, გადაიხადონ გადასახადები და ამით ხელი შეუწყონ დედაქალაქში არსებული მდგომარეობის გაუმჯობესებას.